რეალურად იმისათვის, რომ ბათილად არ მოხდეს არჩევნების სცნობა, მეტი ყურადღება უნდა გამოვიჩინოთ ჩვენ სამოქალაქო საზოგადოებმა, ვინც ვართ წარმოდგენილები როგორც ადგილობრივი დამკვირვებლების სტატუსით, საერთაშორისო ორგანიზაციების დამკვირვებლების სტატუსით, უნდა ვიყოთ ცოდნით აღჭურვილები, რა შეგვიძლია და რისი უფლება გვაქვს უშუალოდ უბანზე. ჩვენ გვაქვს იმის უფლება, თუ ეს არ არღვევს ფარულობას ხმის მიცემის და არ მჟღავდება ვინმე კონკრეტული პიროვნების მაიდენტიფიცირებელი, ასე ვთქვათ, დამალული ინფორმაცია, უწყვეტად შეგვიძლია ვაწარმოოთ გადაღება საარჩევნო უბანზე, შიგნით. შესაბამისად, თუ ამ უფლებას გამოვიყენებთ ბოლომდე და რეალურად რასაც ეს აუდიტორია ემსახურება არა მარტო საარჩევნო თემებთან დაკავშირებით, ზოგადად ცოდნის გაზიარება ერთმანეთისთვის და ცოდნის შეძენად, ამისთვის რომ უნდა ვიცოდეთ კარგად, ვიყოთ ცოდნით შეიარაღებული, რისი საშუალება და რისი უფლება გვაქვს საარჩევნო უბანზე. თუ ჩვენ ამითი ვიქნებით მყარად შეიარაღებული და გვეცოდინება, მაშინ მერწმუნეთ, შედეგები უფრო სხვანაირი იქნება.